2024 წლის ოქროს გლობუსის გამარჯვებულები ცნობილია, რიგით 91-ე დაჯილდოება ყველაზე წარმატებული ოპენჰაიმერისთვის აღმოჩნდა. კრისტოფერ ნოლანის ფილმმა ჯამში 5 ოქროს გლობუსი მოიპოვა, თავად ნოლანმა კი საუკეთესო რეჟისორის წოდება კიდევ ერთხელ მიიღო. Წლის საუკეთესო მამაკაცი მსახიობი კილიან მერფი გახდა ოპენჰაიმერში შესრულებული როლისთვის. ლოს-ანჯელესში გამართული ცერემონიის შესახებ რუსკა გიორგაძე ისაუბრებს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. გუშინ ლოს-ანჯელესში ოქროს გლობუსის 2024 წლის დაჯილდოების ცერემონია გაიმართა, რითაც ოფიციალურად გაიხსნა წლევანდელი დაჯილდოებების სეზონი. Წელს მთავარი ფავორიტები ამ დაჯილდოებაზე იყო ორი ფილმი, ბარბი და ოპენჰაიმერი, რომელიც წლის მთავარ კინომოვლენადაც იქცა. ოპენჰაიმერმა გამარჯვება მოიპოვა წლის საუკეთესო დრამატული ფილმისთვის, ასევე საუკეთესო რეჟისორი გახდა ოპენჰაიმერის რეჟისორი კრისტოფერ ნოლანი, ხოლო კილიან მერფი, რომელმაც განასახიერა ატომური ბომბის მამაცოდე Robert J. Oppenheimer გახდა წლის საუკეთესო მსახიობი მამაკაცი დრამატულ ფილმში შესრულებული როლისთვის. ასევე საღამოს ერთ-ერთი მთავარი ტრიუმფატორი იყო გიორგოს ლანთიმოსის უკვე შედევრად აღიარებული ფილმი საბრალო არსებები. ამ ფილმმა გამარჯვება მოიპოვა საუკეთესო კომედიის ან მიუზიკლის კატეგორიაში, ასევე ემა სტოუნი გახდა საუკეთესო მსახიობი ქალი, რომელმაც შეასრულა მთავარი როლი საუკეთესო მიუზიკლში ან კომედიაში. ასევე გამარჯვება მოიპოვა ლილი გლედსტოუნმა, რომელმაც ითამაშა თავარი როლი მარტინ სკორსეზეს ფილმში მთვარის ყვავილის მკვლელები. სამწუხაროდ ეს ფილმი დაიჩაგრა და მან ვერ შეძლო იმდენ კატეგორიაში გამარჯვება, რამდენშიც მას წინასწარმეტყველებდნენ. ოქროს გლობუსი არის ცერემონია, სადაც გამარჯვებულებს არ ასახელებენ მხოლოდ ფილმების კატეგორიაში, არამედ ასახელებენ სატელევიზიო შოუების კატეგორიაშიც და ამ ხრივ ნამდვილად უდავო ფავორიტი არის სერიალი Succession-ი, რომელმაც წლის საუკეთესო დრამატულ სერიალის კატეგორიაში მოიპოვა გამარჯვება, ასევე ორი მსახიობი სწორედ ამ სერიალიდან გახდა გამარჯვებულები და ოქროს გლობუსის მფლობელები. სხვათა შორის ოქროს გლობუსის ჩატარება საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, რადგანაც ორგანიზაციას, რომელიც ატარებს ოქროს გლობუსის დაჯილდოების ცერემონიას, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საყვედურობდნენ, რომ მას აკლდა მრავალფეროვნება და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მათ მოუწიათ მუშაობა ამ ყველაფრის გამოსწორებაზე, რითაც საბოლოოდ საშუალება მიეცათ, რომ წელს ცერემონია ჩაეტარებინათ. ოქროს გლობუსში გამარჯვებულებს ირჩევს ჰოლივუდის უცხოური პრესის ასოციაცია. სწორედ ამ ასოციაციაში შემავალი ჟურნალისტები ასახელებენ, თუ ვინ გახდება ფავორიტი ოქროს გლობუსზე. მინდა მადლობა გადავუხადო კრის და ემას, რომ 20 წლის განმავლობაში ჩემი სჯეროდათ. მსახიობობაში ერთ-ერთი ყველაზე კარგი ის არის, რომ მარტო არ ხარ. ჩვენ გვყავდა ყველაზე გასაოცარი გუნდი ამ ფილმში. ზოგიერთი მათგანი დღეს აქ არის. მუშაობის პროცესი კი ჯადოსნური იყო. ემილი ბლანტი, რობერტ დაუნი უმცროსი, მეთ დეიმონი, გარი ოლდმანი. გმადლობთ მხარდაჭერისთვის. როგორც უკვე გითხარით, 2024 წლის ოქროს გლობუსის დაჯილდოების ცერემონიით უკვე ოფიციალურად გაიხსნა დაჯილდოებების სეზონი. ეს ყველაფერი კი კულმინაციას მიაღწევს მასში, როდესაც ჩატარდება უკვე ოსკარის დაჯილდოების ცერემონია. რამდენიმე კვირაში უკვე გვეცოდინება, ვინ არიან ოსკარის ნომინანტები. როგორც წესი, ოქროს გლობუსი არის ერთგვარი რეპეტიცია ოსკარებამდე და სწორედ იგივე ფილმები, იგივე მსახიობები გვხვდებიან ხოლმე უკვე ოსკარებზე, სხვადასხვა კატეგორიებში. ოსკარის დაჯილდოების ცერემონია კი წელს მარტში გაიმართება.